ეს პატარა ციკოა. ციკოს ძალიან უყვარს დილის ცვრით დანამული ვენახი. ეს კი ციკოს პატარა სახლია. მისი მყუდრო თავშესაფარი ვაზის ფოთოლქვეშაა. მამა მტევანა უკვე ფეხზეა და დილას მხიარული შეძახილით ეგებება. ციკო ნამის წვეთებს ეთამაშება. ყოველი შეხება დიდ სიხარულს ანიჭებს. მაგრამ მოულოდნელად სიმშვიდე დაირღვა. ვენახს დაუპატიჟებელი ბუგრების ლეგიონი შეესია. ბიჭუნა თვალცრემლიანი შეჰყურებს, როგორ ჭყნებიან მისი საყვარელი მტევნები. ეს ვინ არის? ციდან ციკოს მეგობარი წითელი, კოპლებიანი მხსნელი დაეშვა. ჭიამაიამ მყისიერად დააფრთხო დაუპატიჟებელი სტუმრები. ვაზმა კვლავ თავისუფლად ამოისუნთქა. ციკო სიხარულისგან ადგილზე ხტუნავს. მამა მტევანას ბედნიერებისგან სახე უბრწყინავს. ვენახის პატარა მცველი მხიარულად გაჰყურებს აბზინვარებულ, მზის სხივებით განათებულ ვენახს, სადაც ყოველი ფოთოლი და მტევანი სიცოცხლით ფეთქავს. და ციკომ უკვე იცის, რომ სიკეთეს ყოველთვის ჰყავს მცველი.